გიო, გიო, ბიგ მაქს ოთხ ლუკმაში შეჭამ, 300 ლარს მოგცემ. ქრისტი, ვმუშაობ, იცი რა არის მუშაობ. სულ ეგეთ დროს რატომ მოდიხარ? არ მინდა საერთოდ. მომეცი ჯერ 300 ლარი მე. ჭამე? რამდენი ლუკმა თქვი? ოთხი ლუკმა გითხარი. ბიგ მაკი? ხო. რას აკეთებ? ქრისტი, რომ მარტივად შეიჭამოს, რა გჭირს? ვაიმე! რას ვაიმე? რა ემოციები გაქვს, აბა? ვაიმე გირგი, ორ ლუკმაში თუ შეჭამ, 500 ლარს დაგიმატებ. გემრიელად გინდა შეჭამო? მჰმ. გეთქვა მაინც, გიორგი რა, რომ არ მინდა საყვარელო, შენ შეჭამე ბიგ მაკი, შენ ხო გინდოდა? გინდოდა? ხო. აჰა. ეგეთი არ მინდა. ნადუღნი არ მჭირდება. ხო ვერ შეჭამ, ხო? შენ მომცემ 500 ლარს. დაი, დარეკე. აბა, გადმოვირიცხავ. მჰმ. ისი ბიგ მაკი კი არ კი ჩანს რომ დიდი არის. რეალურად პატარაა. ძალიან თან. ან შენ გაქვს დიდი კუჭი და შეგიძლია რატომ გოგო ამ ხელა ბურგერი ოთხი ლუკმა იქნება, შენ ერთ დიდია? რა თქმა უნდა, გიორგი. მჰმ. დაითვალე, ზედმეტი არ იყოს. აჰა, როგორც შენ ქენი, წადი წვენი ამომიტანე.